Prezidentis mier შეწყალებულების აქტს ოპოზიციაში და საზოგადოებაში მწვავე შეფასებები მოხვა ზურაბიშვილის გადაწყვეტილება მიუღებელია როგორც მართველი გუნდისთვის ასევე ოპოზიციისთვის. ოპონენტები ზურაბიშვილისგან განმარტებებს ითხოვენ ოპოზიციას ეჭვი აქვს რომ პრეზიდენტი კორუფციულ გარიგებებშია. Წყაროს ინფორმაციით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეწყალებასთან დაკავშირებული საკითხები გვარდება უშუალოდ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის დიმიტრი გაბუნიას საშუალებით და შუამდგომლობით. დაინტერესებული ადამიანები უკავშირდებიან ბატონ დიმიტრი გაბუნიას და მასთან გადიან უშუალოდ ფინანსო საკითხებს. Ანუ გადიან საკითხებს, რა ფასად შეიძლება ესა თუ ის პირი იყოს შეწყალებული. Ამ წყაროს არ აქვს ინფორმაცია კონკრეტულად კორუფციულ საკითხებს გადის თუ არა ბატონი დიმიტრი გაბუნია პრეზიდენტთან ერთად, მაგრამ აქვს ვარაუდი, რომ პრეზიდენტის გვერდის ავლით ასეთი საკითხების მოგვარება არის შეუძლებელი. შეწყალება არის პრეზიდენტის დისკრეცია, თუმცა ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია პოლიციელის მკვლელის და საერთოდ მკვლელის მძიმე დანაშაულში ჩადენილი პირების ასე მსგავსი შეწყალება. საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებებით რაც დასტურდება იმ ნაბიჯით, რომელიც ქალბატონმა პრეზიდენტმა გადადგა, გამოაცხადა მორატორიუმი, ეს უნდა იყოს საერთო მსჯელობა პარლამენტთან ერთად და რა თქმა უნდა რაღაც ფილტრები უნდა გაჩნდეს იმისთვის, რომ მძიმე დანაშაულში, განსაკუთრებით მკვლელობაში დანაშაული ადამიანები ასეთი ფორმით არ იყვნენ შეწყალებული. თავარია რომ პროცესი შეწყალების პროცედურების რეფორმირებისა, რომლისთვისაც კიდევ ერთხელ მზაობა გამოთქვა და საქართველოს პრეზიდენტმა არ იყოს დროში გაწერილი პროცესი, იუსტიციის სამინისტრო მზად არის პარლამენტთან ერთად ჩაერთოს ამ პროცესში, რადგანაც ძალიან ბევრი ინფორმაცია და კომპეტენციები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს სამართლიანი შეწყალების სისტემა, ინახება სწორედ პენიტენციურ სისტემაში. მიუღებელია ჩემთვის გადაწყვეტილებები, რომელიც იქნა ბოლოს გაკეთებული შეწყალებებთან დაკავშირებით და საზოგადოების აღშფოთება, შეშფოთებას, რა თქმა უნდა, აქვს საფუძველი.